გოეთეს ინსტიტუტის ორგანიზებით გერმანული ენისა და ფიზიკის პედაგოგებისთვის აკაკრძალული სახელმწიფო უნივერსიტეტში ორდღიანი სემინარი მიმდინარეობს, რომლის მიზანს საქართველოს მასშტაბით გერმანულ ენოვან სკოლებში სწავლების ახალი მეთოდის ეფექტურად დანერგვა და მდგრადი განვითარების მიმართულებით ამ მეთოდის განვითარება წარმოადგენს. ტრენინგი პროექტ გავერთიანდეთ მდგრადი მომავლისთვის ფარგლებში საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და გარემოს დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. იგი ქუთაისში ორ დღეს გასტანს და კვირას დასრულდება. დღევანდელი შეხვედრა გაიმართა გოეთეს ინსტიტუტის ინიციატივით და მათთან თანამშრომლობით. ეს არის ორდღიანი სემინარი გერმანული მასწავლებლებისთვის და ვცდილობთ, რომ ესე ვთქვათ, შემოვიტანოთ პრაქტიკაში ინტეგრირებული გაკვეთილები. დღეს მუშაობთ ფიზიკის მასწავლებლებთან ერთად, გვახლავს ერთი ხელოვნების მასწავლებელი და გვინდა, რომ ეს სხვადასხვა მიმართულებები, რომლებიც თითქოს არაფრით არ არის ერთმანეთთან დაკავშირებული, რაღაცნაირად გავაერთიანოთ, გაკვეთილები გავხადოთ უფრო ინტერაქტიული, უფრო საინტერესო და ისეთი საგანი, როგორიც არის ფიზიკა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ ბავშვს შუშის რაღაცა ცოტა შორს მდგომი საგანია, უფრო ახლოს მოვიტანოთ და უფრო სახალისო გავხადოთ სწავლა. ჩვენ ვცდილობთ ჩავატაროთ ისეთი სემინარი, რომელსაც პედაგოგები სამომავლოდ პრაქტიკაში ბავშვებთან გამოიყენებენ. დღეს წარმოდგენილი არის ფიზიკის პედაგოგები და ასევე ხელოვნების პედაგოგები. ანუ ამ წუთად ჩვენ კეთებით სწავლებას, ესე ვთქვათ, განვიხილავთ, რომელსაც დამნერგავთ აუცილებლად ჩვენ საკვეთილო პროცესში, როდესაც მოვახდენთ ინტეგრირებას უცხო ენის, ამ შემთხვევაში გერმანული ენის ინტეგრირებას ფიზიკასთან ან ხელოვნების, ესე ვთქვათ, საგნებთან. ეს არის ძალიან ბევრი მომცემი ჩვენთვის, როგორც პედაგოგებისათვის, ანუ ამით ჩვენ ღებულობთ გამოცდილებას და ცოდნას, რითაც შემდგომ სკოლებში წავალ და ჩვენ ისე ვთქვა მოსწავლეებს უფრო ორგანიზებულად და დაგეგმილად, ანუ ამ მეთოდების და ისე ვთქვა ამ ხერხების მეშვეობით უფრო მარტივად, ესე ვთქვა, ვასწავლით გერმანულ ენას სხვა საგნებთან ერთად.